ჩამოვაქციე. გაუმანჯოს მეორე. სამგორში ვარ, ზუსტად 11 საათია, ცოტა აკლია რაღაცები. ჯერ მივდივარ ზო მაღაზიაში. ჩემ ფისოს უნდა უყიდო დამსახურებულად. ერთი ჰოთელარის საჭმელი გავახარო, დედა არის მაინც. მიულოცო. და მე გავალდა ზემო სამგორში უნდა ავიდე. თუ ისე მოასწარი. რა ქვია? მოძრაობა. მარშრუტკაში დავტოვე ფინიშს და ჩავირბენ მე აქ და ვიყიდი იმებს. წებოსთან რა ვიცი რამე რუმეებს. ახლა გადავიდეთ გზის მეორე მხარეს, ისე რომ არაფერმა გაგვაბრწყელოს. გზაში მამაც ვნახე, მარშრუტკით ერთად ვიმგზავრეთ. ტელეფონის გასაკეთებლად მიდიოდა. დავედი ახლა, გადავედით. ყალი მაღლა გაქვს, ჩემულამაზო. დავბრუნდი სახლში. ერთი პირობა იწვიმა. რომ მოვედი, კიდე კაი მოასწარი, რომ ესა დიელები. გადავკიდე. ეხა ისე მზე გამოვიდა. იცით, კიდე იმხელა რაღაც დავაფარე, ხა ისევ გადავხადო, ცოტოები არია. ეს თუ გავაღეთა დავავიწყდა რომ ეს ჩამომეწია. როგორც ეს კურისა კიდი გაუკეთე. ოთახიც. ვივალაგ მოვალაგე და მტვერსას რუტიც. მოვიქროლე და ჩემ გოგოს ვაჭამე ის საჭმელი, გემრიელად ჭამა, მე მოხვდა. იმიტომ რომ გეგონება მე გავაჩინე ის ბავშვები. ან მე უნდა მეჭირა. აჰა, ეხა ყავაზე მიდის მეზობლებთან. მოდი მოიტრია კაჭკარა. მე უნდა ვაჭამო გოგო. უყურ. მიატოვა ხალხი და წავიდა წაეთ. ისო. გოგო. აბა დაინახე. დედას გაუქრიშენ. როგორ მისეირნობს? მოდი სახში. შენ თუ მოგიყვანი ვარ. არა გდა მინახო შედი ხალოს. შედი ხალო. იმა დაიძინა და დავაფარე ცოტა რომ მაინც პატარები არიან არ შეცი. ის კაი დედა იყო, ეს წელა მკვდარაა. ეს ხო გახსოვთ ტაშტის სამაგრი. კი არა და კარტოფილი გამოვთე. ზუსტად ციით. უთოზე რო გვემართება ხომ ეგ დავემართე ხა გაზზე. გავქიშე კარტოფილი თუ? აჰა. ნინო და ბარბარე ფეხით მოდიან, ივანე მოვიდა უკვე. დეკოლტე მაწვი. მე ხო ფიქრობდი. სამი თხო რაღა ეს არის? კაქტუსები რო ჩავგე, ის ტაჰიმ ტაშტის თავი. რო დამენანა გადაგდება, რადგან ივანე პატარა რო იყო, ამას ხმარობდი ხოლმე. ხო და ეხა რატო შემოვაბრძანი აქ? ეხლა ვიგეთ. რაღაც უნდა გავაკეთო ამით. ის ხო ვიხმარე ძირი კაქტუსები რო ჩავგე ლამაზად და ესეც არ მინდა რომ გადავაგდო და ერთი დია მომიწია. თავში. ოღონდ ამ იდეას უნდა ამერის დახვრეტა. ხო და. ეხა დამეხვრიტა თუ იმით რა ქვია. ცხელი ლურს მითქნა მეთქი. მაგრამ გადავიფიქრე რადგან იქ კარტოფილი დგა და არ მინდოდა რომ ცოტა დინახვრეტები გავუკეთო. სუნი არ დადგეს ხო რა? ხო და. ამიტომ გადავწყვიტე ჩემი ხელმარჯვე. მარჯვენა ხელისა ხელმარჯვე კი არ დამხმარე გავუმეყენებინა. მე მგონი რომ გავხვრეტ. და რა რაღაცნა გავაკეთო ამითაც. ესეც ნახე ისე ავკიდებ ხოლმე რომ წინა რომ მოდის ხოლმე არ დასვამს. დატენილია. ნანაირეთად გახართ. თქვენ кайხართ თქვენ. ჩემ ბრალი არ არის, ისე არ მეითქეთ.
ამეთ ანი აი მე ვიღარ აქვს აქ მე კარგად ჩებს სამ ფეხას იმედია ის თემურა სამანათი მალე მოვა ტემუსი სამ ფეხა ხო აი არა ამას თარ გამოვიყენე ფარ გადავა საწაეთ რა ის ეს რაღაცა გამოვა ამით. რა საქმეც უნდა გავაკეთო ის გამოვა? მიდი არ დავდავლე წავამას. კოკო გამოდის. გაიხუტა, უბრალოდ უნდა კარგად ავაწე რა. ნახოთ. აბუეტო უფრო. ეგე რა კარგია. არც სუნი დადგება, არც არაფერი, თან უფრო დიდია. ეხლა რას ვაკეთებ ამით? ხაკი ხსნიშო ძალიან არ მესაუქრა. უნდა დავხუტო კარგად ბლომად. კანაფის თოკი მაქვს და იმით უნდა გავაკეთო ბევრი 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 და საკიც გავაკეთე და შოლედას გავუხარდება. აკეთე მე საკიდებს გავაკეთე, დავკიდე და იქნება ჰამაკი კატების. მოდი ახლა გავაკეთო, დავხედავ და მერე განახებ. მოურჩი თავისი თავი გაუკეთე და ამ უმფროსი მოვა და დავაბინავოთ აქ დავანაგვიანე სულ ესეთი რაღაცები ყრია ზედმა ყრია და ზედმა ყრია ვერ მივხვდი ნახეთ იმაზე ლამაზად არის გახურეტილი ვიდრე ლურსმანი იზავდა ძალიან სწრაფად და ხარისხიან. ეხლა წავიდეთ ნახოთ თოკი. აქ ჩამოვიტან და გავყაროთ. ეს წავიღოთ. წებოს მოგიტანო ლაშამო თბილისში არის სკოლიდან თბილისში წავიდე ფურუსთავში და მოგიტანო. აქ არიო. არ არის მეთი, არიო. მე უთეუბნები, არ არის, ის მეუბნებ არის. სინამდვილეში არის, აი ეს. დევს, მაგრამ ასხია დახლებთ აქამდე. აი. ეს არ იყო. ხოდა ცარიელი არ არისო? არ არის. გადავაკოთე და არ არის. თუ სადმე აქ დამალული, არ ვიცი. ხოდა სტრაცებს მიმალავს ხოლმე, რა იცის რა. ეს დავაბინაოთ. როგორც იყო, როგორც იბრძანდებოდა რომ მეორედ გამოყენების უფლება გქონდეს. რაღაცა. აი ბედედა. იმედი ამ ადგილს არ უყურებს. ოცა. ესე. ბავშვობაში სუმინდოდა რომ აი ესეთი ჩემოდანი მქონოდა სათამაშოდ. ამიტომ ბამბანერკის ხუთებს კერავდი ხოლმე, ჯიბეებს გავუკეთებდი ხოლმე შიგნიდან რაღაცა, ისე ასახდელი ყოფილიყო და აი ესე ვთამაშობდი ხოლმე. მას ხომს. ნი მე კუდა რანაირად გახველებს ბავშვო. კარტოფილი მზათარიო ანე შემწვარია, ეხა გამორთედა წადი. ჭამე. ხუ. ო, ადილები რო გავრეცხრაცნეთ, გამოიყურება. კენის გარეშე. აი, ეს თოკი. ანუ უფრო ამას გამოვიყენებ, ეს ცოტა რაღაცნაირია, ანუ ეს სუფთა არის. შეხედეთ, ამას კარგად ვიყენებ ხოლმე.
აი ამას არ ვიცი სპეციალურად არის სავარაუდოდ ნახეთ რაღაცები ურევია ხოდა წავალ ამას გამოვიყენე არის მქონარია ძალიან დიდი ბუზია შემოსული ემუს სიმაში შევედი და ნახე ვაი მე დედა ნეტყვი გადამწდა ფარდები ბიცოლა ჩემაც მიხება ნახეო 12 ლარიდან იწება მაგნიტური ფარდები ერთი წამით ნინოს მასწავლებელი წერს რაღაცაზე სიცილის მაილებს ერთი უნდა ნახო ეი кай ხანი გავიდა რაც წეღა დავიწყე ვიდეოს ჩაწერა. ბავშვებიც მოვიდნენ. ხოდა, აი. ზან ეს არის მყარი გამოვიდა. ლეიბს არ უდებ, ესე უნდა იყოს. პატარა კუნტები დრო გაიგები რა. ჩვენეთ ან ჩავარდნის შანსი რომ რაღაცა გაიწყა მოწიოს არა, იმიტომ ერთმანეთი არის კარგად გადახლართული, ანუ არა, არ გამოიწევა რა. კარგად ხარ. ეხლა ექსველოდები რაღაცა საქმეზე უნდა მოვიდეს ჩემთან და მე გავუკეთებ საკიდებსაც დამავწყდამის გახრეტა. არა უშავრა. ან თუნდაც აი ამაშივე გავუკეთებ, რა პრობლემაც არაფერი. ხოდა დავკიდებ და ვფიქრობ, რომ აი აქ ბარაქის ხის დაბლა აი ან აი აქ დავკიდებ რა. ამას არ დავკიდებ. არის ფიქრობ სათავე. თან ესე ძალიან შიგნით არ მინდა დავკიდო. აგიდო. გაიქთვია ხოლმე მზეზე. პატარა კუნტები. აიქ დავკიდე. აგენ გაზის ტრუბაზე დავკიდე და აი აქ იქნება და თყვარლობა. თუ გაწმდება ხოლმე აფრებს აი აქ დავდებ. აჰა, ყველაფერი გადაწყვეტილი. აი, ცი რა ამბავი იყო? აი. სვესენი იყარა. ხოდა. მე სულ ამას ხო თავის ძაფების წვივა და მაგიანი ვიყავი. წადი ახლა მიდი ისწავლე რო რო მიდი. ადე, ადე მაგედან მე უნდა ვჭი. ადე კალვაგედა. წადი რო ხებზე უნდა წავიდეთ მე ქიმერე მიდი. მეორე თრო ვიტყვი, გაიძუკნები. თავადი დედა და იყოს ჯამთელათა და დაიშველოს. ბავშვი გაგდებულია. ო, მოვიდნენ. შემოგვაღამდა. მე და ნინო ვაპირებდით წასვლას ქვებზე. ხოდა მაღალაკაიპურის ჭამა ერთ-ერთზე. ხოდა სანამ რამე რუმეები გავაგრძელეთ, გავაგზავნე მოკლედ რამე რუმეები. ამასობაში შემოგვაღამდა და აღაწავედი, ეხა ბავშვებთან გავუშვიწადი, მეთქი ბავშვებთ მეზობლებთან არის. იქ წავიდა. ხოდა მე კიდე გაბრაზებული ვარ კატაზე ძალიან. ესე იგი, არ ვიცი რამდენად გადაიტანს მithumetes აი პირველი ორი დაბადებული არიან პატარები და სუსტები. მესამე რატომღაც დიდი გააჩინა შავი და ცოტა ძლიერია ის. ესე იგი, გუშინ შუადღიდან რამის დილამდე რო არ გამოსულა დღეს მთელი დღეა სუძალით ვაგდებ რომ ან ჭამონ ან რაღაცა და არ შესციუდეთ და მატყლიც კი გამოვაძრე მას მუთაქას რო ცხრის მატყლი თბილია და ცოტა სითბო შეინარჩუნებს. თქო იხან იმაში ისაფენ მე მოვათრიე როგორც იქნა ჩავასიკვდილა და შევაგდე. რო მე გავაჩინე მეთქი მართლა მაგრამ მაგრად მგონია ეგ ამბავი და იცი როგორ ანუ ზის და დაყურებს რა ეს ხობშიდო ბაბა რა ხდება ხო და რამდენჯერაც ჩავსვი, რამდენჯერ ამოხტა, გამოვიდა და აი, თან ყო უყიდე პატივივე, ცირო საჭველი უყიდე.
არც აშია, იმიტომ რომ გასკდო მასალი პატივი ვეცი რომ მეკი აღარ იწანწალოს და ეგდოს და იყოს ის დიდი კატა რა ძვირფასი კატა ყავდა ერთუჩა. გამეგდო მომეშორებინა ისა. ხო აყევით ახლა. მერე სადაც ნახურეთია კედლისკენ მივაბრუნე. გდია ახლა წეებს და არ ვიცი ის ორის შეციებულები იყვნენ რა ძალით მინდო და მეჭვეი და რაღაცა და დავიტაჟებს და კარგი კუდა. ბავშვებს კი უთხარი რომ აი ამათ რომ რამე მოუვიდეთ, მეთქე მოვაშორო აი ეს კატები. ეს შემჩა ვერ გავაკეთე. თქვენ გავაკეთე. არ არის ღირსი საქანელისა. მე ჩავჭდები და მე ვიქადავე. რა ესე დიდზე რაღაცაზე რომ გააკეთო, კაი. მოგიწონა. აი ჩი რა მომწონს ხოლმე ინტერნეტში. კარგი ტუპი. ე! მართო თავს გამოყოფს ხოლმე და ლუყლუყებს იქიდან. აი თუ შეხვედრეთ ინტერნეტში, დიდი ხეები როდ გასატყობს და შუაში რო აი დიდი როგორც ოთახის ტოლა რაღაცა დიდს რო გაახანავებენ და რა ბევრი რო შეხედავ ხოლმე და აი ძალიან დაბალზე როა, მაგრამ აი რაღაცა ძალიან მაგარია და რად გავახანავო აქ. კაი ტუპი, თუ რა გქვია, კუდა ამერია უკვე იმოდენა სახლში არიან. ხოლე რო სკოლაში გავუშვებ. თუ იქამდე ძალიან ნერვები არ მომიშალა კატა. მე გამოუშვებ ცოტა ხანი, ნახოთ ახლა როგორ ახლა ისე გდია წევს და ანუ მინდა რომ გაათბოს რა იმდენად შეციებულები არიან. აი ხელს რო დავადებდი, არ არის ისეთ თბილები რა და ეგეთ რაღაცაზე კიდე ცოტა ავხდები, გინდა წიწილა, გინდა რაღაცა რო ყდება, აი არ ვიცი, აი წღანე ჩავჩეჩქვე და ისე იყურებოდა და აღარ ჩაბარტყა ვეგდები ჩემთვისო. ის მაგრათული და ღმერთო ჩემო ის როგორ უვლი და არ ვიცი რა. რაღაცნაირად რო არ ეხლა რომ რაღაცა შეიძლება ერთი შეიძლება ორიც მოუკვდეს. მოთანდეს რომ რაღაცნაირი მახინჯაური დაიბადა. მინდა რომ გადარჩეს, ძალიან მაგრად მინდა. ძალიან საყვარელი არის პეტალა უსუსული. აა შემცი და სხვათა შორის, მაგრამ ვიდეოდა რომ სანამ აღლავარ მეკი ვიდეო დავამთავრ და ჩავწერო. ეს ძალიან უაზრო დღეა. წვიმა მზე, წვიმა ქარი. რა ხაი კიდე ცივიცი, მაგრამ გაბოდი. ავიდეთ განავნახოთ აბა კატარაშვილ ნინოსაც დაუძახო შესცდება. აი ეს ლამაზია ხასხასა ისე ამის დაკიდებაც შეიძლება თავისუფლად თან და რა ლამაზი იქნება ესე. გოგო რატო აქამდე ვერ მოიფიქრება სად დავკიდო ქალო. აი ეგ აქ გააფუჭებს. აა იცი რა შეიძლება, აი ფილტვი ამომუშავე. აი ეგიდან აქ ნახრეტებისაც რაღაცა გაუყარო მავთული და ეს დავაკორწინალო. ძალიან საყვარლობა იქნება. თავს ვისტუპ. მოკლედ ეს აქ იყოს წავედით, აბა ეხა მაღლა. კატასა და გდიავ ნახოთ. რაუ ჩემო ლამაზო, შეგიყვანო სახში? გალია უნდა გიყიდო შენ ახალი გალია. გინდა? მე რაკხედავ კარგად, ბიჭო, ვერ გაფიქსირებს კამერა. დებიო ბავშვო. ჩემო ლამაზო, ეხეთ რა სიყვარული. რა არის ეს დათუნია? დათუნია. ჩემო ლამაზო. აი ეს მატყლია ეგ ჩავდე რომ მე იქნებ დავაფარო. გამარჯობა. რა შვებიან აბა ბავშვები. აი ესე აი გოგო ხარ. კაკი გოგო ხარ, როგორ თბილად ყავს. ჰა? აი ესე ჩემო ლამაზო. მე ამოგიშვებ ეგდე ხლა აქ. ვერა მოვერ საიდან. კატორღაში მყავს. აი ესე. აი ესე. მე მეტის ღირსი.
ვერ გაშრა, ეს ძალიან სქელი არის და ამინდები არ არის პრინციპში, რა უნდა გაშრა, ეს ბოლოები აქ ნესტიანი კიდე, ხვალი სავარაუდოდ მზად იქნებ. ზარი ჩვენი სოფლის მარშრუტი. გერაკეთ სოფელში გადადის, მე იქით გადავა, მე იქიდან წამოვა უკვე რო თბილისში წავით. ამეთრალამაზი აღრუბლები. ოღონ ჭუჭყიანი აღრუბლებია. ჭუჭყიანი. წავიდეთ ვარემ, ტიტილებსაც დავხედოთ და ეგ არის. დავნაკ ცემო. ბავშვებო. დაგიყაროთ, ცოტა ჭამეთ და წავედით. დიდი ჭამეთ. და ესე აბნელები რამდენი მყავ? გაქორითა ხა. რა გინდა ეს ცოტა ხანი ერთად გადამოვაბი ეს ბატიტინა. კუდა მოვედი, კუდა. გადარი კუდა. გადარი. ოიდა კუდა. ჩემი ლამაზი, გაიცი? რა დღეში ხარ? რატო ტინგიცობ? რატო ტინგიცობ? შენ ხო ხარ ჩემი ლამაზი ბავში? ხო ხარ შენ დედა რო გახდები, კარგად მოუარე ბავშვებს, თუ ყურებს და გახდებ. გიჟო, გიჟო, გიჟო. უტვინო. უტვინო. მი. ნინო სად არის? წავედით ნინოს და უძახოთ და მე გადაგაბავ შენ ცხამე. ციცილებს რო გავიყვან. მე ხერ მომაჭამა შენ გას დაგახარებას. და უძახოთ აი ესე ფარა ის ჟესტი წეღან აიქიდან გადმოვათრი. რა დავაფარე. რო გაწვიმდა. დაუძახოთ ნინოს. ისეთ ხმაური ისმის მაგათი დაძახება ეხა ცოდოობა. თამაშობენ. ბავშვები არის. ცოტა ხანიც იყოს და მე დაუძახე. ლამაზია. აი მე ლოკოკინა გამშებობეჭლი და ისე შეიძლება ხა დაუძახო თვილად ჩავა, თვილად რა ზემოდან ჩავაცვა და წავიდე თქვებზე. კი, შეიძლება. წავალ დაუძახე. წევალ, წევალ. ნინო! ნინო! ნინო წამოდი რა. კაი 1-5 წუთში წამოდი რა, ქვებზე ჩავიდე თქვენოთ. ცოტა ხანში გადმოდი 1-5 წუთში რა, ქვებზე წავიდეთ მეთქი. მე ნაკვე. აუ ის დაბაში გავაგრძელოთ. ყველაზე საშინელი მომენტი ხო მე აზარში რომ შევიდოთ და დედები დაგვიძახებდნენ ხოლმე. ხო და ეგ გამახსენდა. ცუ თვალები რატო გაქვთ გასაწვევი? ჭამეთ რა თქვენ დაგაბინაოთ? ოუ შენ ციუდა. ჭამეთ. 1-2 დღე რომ გადავატანინო კატებს, უკვე კაი მომაგრდებია ცოტა რა და ნახოთ. მართლა მე ხორ ჩავიწვე საწოლშია რა. ახა დებილო. წავედი. მომავალ ვიდეომდე დაგებშიტობებ. სავარაუდოდ ხვალამდე და ხვალე უკვე სარკის დღე იქნება. წებომა ქვებს ვიშოვი ან ნინოსთან ერთად ან ნინოს გარეშე მოკლედ ხვალე ქვებით შემოგიერთდებით.